Tihni წარმოგიდგენთ გაგრას, სადაც არის პლუს 4 გრადუსი და ნალექი თოვლის სახით. Სოხუმში გადავინაცვლეთ, სადაც არის პლუს 5 გრადუსი და ღრუბელი. ზუგდიდში პლუს 4 გრადუსი და ღრუბლიანი. Ესე გადავინაცვლეთ, მესტიაში მინუს 8 გრადუსია და თოვა, ნავარაუდები. Ფოთში ეკატერინესბურგი პლუს 5 გრადუსი და წვიმა მოსალოდნელი. Ბათუმში თან თოვს, თან პლუს 6 გრადუსია, თან შეიძლება სადაც წვიმაც იყოს. ოზურგეთშიც იგივენაირი ნალექი პლუს 4 გრადუსი. Ქუთაისში პლუს 2 გრადუსი და თოვა მოსალოდნელი. Ნახოთ რა ხდება ამ ბროლაურში, სადაც ცოტა თიმზე გამოაჭდებს და პლუს 1 გრადუსი დაგხვდება. ახალციხეში მინუს 1 გრადუსია, თუმცა ღრუბლიანი მზე. Ნახოთ რა ხდება ახლა. ბორჯომში მინუს 5 გრადუსი და თოვლი. გადავინაცვლოთ ალბათ ყველას გაინტერესებს ბაკურიანი, სადაც მინუს 7 გრადუსია და თოვა ეღირს და თოვა ბაკურიანს. Ჩემ ზიან გორში პლუს 1 გრადუსი და მზე ღრუბლაში, ცხინვალში მინუს 1 გრადუსი და ღრუბლიანი მზე. Ნახოთ ახლა რა ხდება სტეფანწმინდაში. Მინუს 6 გრადუსი და უმეტესად ღრუბლიანი ამინდი. გადავინაცვლოთ გუდაურში მინუს 11 გრადუსი. დაგვრჩენია ის, რომ თელავს ვესტუმროთ, სადაც რა თქმა უნდა მზეა და პლუს 2 გრადუსი ტემპერატურა. რუსთავ ქალაქში პლუს 6 გრადუსი და ჩვენს დედა ქალაქში უკვე პლუს 4 გრადუსი და უმეტესად მზიანი ამინდია, ნავარაუდები. აი, რაღაც ადგილებში უკვე მოეფინა მზე ჩვენს დედაქალაქს. რა კარგი. ძალიან კარგია ეს ხედი. მზე მართლა ძალიან გამამხნევებელია ყოველი დღისთვის.